გამარჯობა მეგობრებო, თქვენ გიყვართ ფასდაკლებები? ელოდით შავპარასკევს. დიდი ფასდაკლებები იქნება სხვადასხვა პროგრამებზე. მომწერეთ თქვენ რომელი პროგრამა გსურთ რომ შეიძინოთ ფასდაკლებით. ეს იქნება სამომხმარებლო პროგრამა თუ სასწავლო პროგრამა. დაწერეთ პოსტის ქვეშ კომენტარი და შესაბამისად დაელოდეთ დღეს საღამოს დაიდება შეთავაზებები. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დიდი მოთხოვნის გამო რომ შევძლოთ დამუშავება ყველა შემომავალი წერილისა, 22-დან 25-მდე გავაკეთოთ ფასდაკლების დღეები, ასე რომ ეს სამი დღე მაქსიმალურად გამოიყენე, შეიძინე ჩვენი პროგრამები ფასდაკლებით და შეუდექი წინსვლას და განვითარებას. დაელოდეთ მომდევნო პოსტს.